ბულვარში მესამე ხეივნის აღდგენითი სამუშაოები ამ დრომდე არ დაწყებულა. აქ კვლავ მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, დაუსრულებელია წყლისმილების მონტაჟი. ასფალტის საფარი კი მთლიანადაა შესაცვლელი. ბულვარის ადმინისტრაციამ სამუშაოების გასაგრძელებლად ნებართვა უკვე მიიღო მერიისგან და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოსგან. უწყება თანხმობა საჭარის მთავრობისგან ელოდება. არჩილ ხაბაძე ამბობს, რომ კომპანია ლიტომთან ხელშეკრულება უახლოეს დღეებში გაფორმდება. ბულვარში მესამე ხეივნის პირვანდელი სახით აღდგენის სამუშაოები გასულ კვირას უნდა დაწყებულიყო. გაიცა კიდევ ერთი თანხმობა, რომლითაც ხელ დადასტურდა, რომ ყველა ალია უნდა არსებობდეს, ძველი ალია, გაუქმებული ალია უნდა აღდგეს, შესაბამისად სამი ალია უნდა დარჩეს და დანარჩენი სამუშაოები, რაც შეეხება დეკორატიული ფილების, ბორდიურების აღდგენას, საფარის შეცვლას, ეს კიდევ ერთხელ დადასტურებული იქნა, რომ ის უნდა გაკეთდეს და ამაზე, ესე ვთქვათ, თანხმობა არსებობს მუნიციპალიტეტის მერიიდან. ყველა პროცედურა პროექტში ცვლილება, მერიასთან შეთანხმება, მუნიციპალიტეტთან პროექტის გულისხმობ, ასევე ძეგლთა დაცვის სააგენტოსთან პროექტის შეთანხმება მოხდა. მივიღეთ ჩვენ ერთმანეთთან მოლაპარაკება ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით ნებართვა შესყიდვების სააგენტოსგან და ჩვენ უკვე მზად გვაქვს ხელშეკრულება გავაფორმოთ არსებულ კომპანიასთან, რომელმაც დაიწყო ეს პროექტის განხორციელება.